Sagam și dobisă pe tabletărșie cronica roșiață. Anticorupțiuli sa agentul tu corupției țină de prevențiuli honizie pe bizgațiliere, va sa parlamentul forma ce Europol recomandație vze mușeau va pțeldeva. Cartuli oțnebidean gasuli deputate bis canmarte pe bi vțeli țărilis gamu cărne bi șemdec de șepa se pe bi politicul spectrii. Politicuri plagiate, ramu para național urmă muzraubam cartul oțnebas. Dîdgoruba uriata sotstauri, sa zeimu conizie pe bi dîdgoris velța. Europoli recomandăție bisesul bis miznit. Parlamentul ce mușa obac zel deba. Sa procedură s-a acționat comitetul șem de gres șehodra juridicul comitet tanar sebul majgub magamarta. Tavari gan sa hilvali sa acționat eurocaușiris meutche recomandăția ei coromelic anticorupțiul honizie pe psecheba. Opoziția da mesame sectori anticorupțiului sa agento șecna sithoen. Martueli gundiki corupții prevențiului honizie pe bis gazliere baze da sischlis samarlis politicis gada heduaze acteps accent. Europoli davalebis meotxe punkti shesasrulebad partiebisa da arasamtavrobo organizatsiebis natsili antikorruptsiuli saagento shekmnas itkhovs samushao jgupis dakhurul shekhvedraze ideis avtorebi taviant tsinadadebebit mividnen politikuri gavlenebisgan damoukidebel saagentos politikuri konsensusit chercheuli uprosi unda khavdes romelsats parlamenti airchevs da srulad daazghovs kveqanashi korruptsiis riskebs ase khedavs mesame sektori recomandăție bis meotxe punkti shesrulebas. Ar sheleba magalitat politikuri partiebis finansebis monitoringi iqos susis dakvimdebarebashi, imtro es ratkomda politikur problemebs gamoiqos. Amiton vezakhit, es unda iqos damoukidebel instituti, romlis khemzghvanelis archevashis monatseleobas igebs qvela majoris opozitsias da opozitsiats da, romelsats ekneba shesabamisi legitimatsia ro gaaketos is rasas ჩვენsgan itkhos Europa. Mesame sektori survili emtkhova opozitsiis motkhovnebsats SUS-shi prokuraturasa da justitsiis saministroshi shekmnili samsakhurebi mattvis sakmarisi ar aris da organizatsiebis shemdeg opozitsia ambobs rom am tsvrilebebis gareshe evropul davalebas sisruleshi ver moiqvanen. Dghesdghiobit prokuraturashi SUS-shi da justitsiis saministroshi mat funktsiebshi shedis ase tvkat korruptsiuli faktebis gamotzeba. Am funktsiebis gamotana am sami uqebidan da mokteva ასე ვთქვათ, ერთ სააგენტოში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება. რაც ყველაზე მთავარია, აქ არის ის, რომ ამ სამსახურს ჰქონდეს მაღალი ნდობა, მაღალი ლეგიტიმაცია. Europol recomandatsiebshi ara akhali saagento shekmna aramed arsebulis gadzlieraba tseria motkhovnebis sapasukhod amas martveli gundi ambobs romlistvisats eksperimentebi sakartvelos kanomdeblobashi daushvebelia kartuli otsneba komisiis tsevrebtan qvela sakitkhse mzhelobas apirebs tavadki antikorruptsiuli ghonizdziebebis prevenciis gadzlierebasa da kanomdeblobis gamkatsrebaze saubrobs opozitsiis tsaromadgenlis pozitsia iqo rom tuki saagento sheikneba თუმცა თუ ამ სააგენტოს ხელმძღვანელის არჩევაში მათი როლი ვერ იქნება კარგად გამოკვეთილი, ანუ 2/13 თუ ვერ ავირჩევთ, მაშინ ესეთი სააგენტოს შექმნის იდეას აზრი არ აქვს. Ხოლო პროფესიული კუთხით, რადგან უყურებს სამოქალაქო სექტორის წარმომადგენელი ამ საკითხს, მათი ხედვაა, რომ მთავარია სააგენტოს შექმნა. Ამ 12 პუნქტიან გეგმაში არც დარწერია, რომ აპრიორი სააგენტო უნდა შეიქმნას ახალი და მით უმეტეს რომ სააგენტოს ხელმძღვანელი უნდა აირჩეს 2/13. გამოიკვეთა ის, რომ ერთ-ერთი გამოწვევა ამ კორუფციასთან ბრძოლის თვალსაზრისით უწყებებს შორის კოორდინაცია, რომ კიდევ უფრო ეფექტიანი კოორდინაცია საჭირო, პრევენციაზე კიდევ უფრო მეტი მუშაობა საჭირო და შესაძლებელია სისხლის სამართლის კონკრეტული შემადგენლობების გადახედვა, სანქციების გადახედვა იყოს ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბერკეტი კორუფციასთან ბრძოლაში. Parlamentul Europol recomandatsiebze qovelt'giurad mushaobs. Saprotseduro komitetis samushao jgupshi dges saparlamento zedamkhedolobis sakitkhebze imsheles. Samushao jgupis tsevrebi mtavar sakitkhebze konsensusamde midian. Ev sakitkhan dakavshirebit chveni khedvebi საკმაოდ დაახლოებული არის საკითხები, რომელიც ეხებოდა საპარლამენტო დეპუტატის კითხვასთან დაკავშირებით პასუხების გაცემის ხარისხს და სიხშირეს, მათ შორის როგორიც არის თემატური მოკვლევები და სხვა ესეთი მიმართულებები, აქაც ყველაფერი ამ წურავად გავიარეთ და აგრეთვე ისეთი მნიშვნელოვანი საკითხი, როგორიც არის
თანამდებობის პირების პარლამენტში გამოცხადება და მათზე ასე ვთქვათ საპარლამენტო კონტროლის განხორციელება. Europul recomandăție bze mușaoba parlamentii sa xelisuplebo gundi sa arasamtauroboe bisxoada xoautxebe bisada opozitiei snațilis monațile obit grțeldeba. Boicotze uars iseva arambobe. Naționaluri mozraoba lelo da strategia aghmașenebeli. Cartul iotțină vidian gasului deputate bismier, gaucele bulițerele meori dreia politicului șefa sebe bisagania, politicul spectr și gansa cu trebuli cura dreba gamoițuia țările simnație marumușiți mozraubis, halchiz, zala, țăurebi ambobendrum. Gasului sa amințris gamul obașii opoziției sem hridian, ta aram holot hvela radicaluri da crizisului momenti sucan, americii sa elcio da elci degnani idgne. Mativie განმარტებით მიზანი საზოგადოების ინფორმირება და არა სტრატეგიულ პარტნიორზე შეტევა. Თავად კელი დეგნანის გამბრალდებების საპასუხოდ ჯერ კომენტარი არ გაკეთებულა. Მართალ პარტიაში წერილის შინაარზე არ საუბრობენ და ოპონენტების საპასუხოდ განმარტავენ, რომ შეერთებული შტატები საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და ეს ურთიერთობები ყოველწლიურად ღრმავდება. Საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალა ამტკიცებს, რომ დიდი პოლიტიკური თამაშების უკან ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დგას. Დეპუტატების თქმით, გასული სამი წლის განმავლობაში საელჩო, რადიკალური ოპოზიცია და არასამთავრობო სექტორები კოორდინირებულად მოქმედებდნენ. ხელისუფლებაზე ზეწოლის გზით კი ციხიდან ამინისტიით გიგი უგულავა, გიორგი რურუა და ნიკა მელია გათავისუფლდნენ. მართველი პარტიის ყოფილი წევრები ამბობენ იმასაც, რომ 2020 წლის არჩევნების შემდეგ ოპოზიციის საპარ Parlamento boicotis da sahamtsipo gadatrialebis mtsdelobis ukan Amerikis elchi idga, radgan is opozitsiis ara sahamtsipoebriv khmedebebs arasdros gamijnia. Mis faktebi rats khdeboda adasturebs soret imas, rom saelchoshi khdeboda koordinireba soret ai radikalur opozitsiis protsesebis, romeltats surdat ara kanonierat khelisuflebis shetsula. Politikur partiebi ro agarequt rogor chans arasamtvarobo sektori shemoiqvanes mere politikashi. Chamishelis dokumenttan dakavshirebit pirdapir teli საქართველო კი არა, მთელი ევროპა და მთელი მსოფლიო პირდაპირ ეთერში უყურებდა, როგორ ხდებოდა ზეწოლა ხელისუფლებაზე, როგორ ჩაიწერა დოკუმენტში პირდაპირ, რომ მხარეები უნდა შეთანხმებულიყვნენ, რომ მომხდარიყო მინიმუმ ორი პოლიტიზირებულად აღქმული საქმის განხილვა და ამ დამნაშავების გამოშვება ციხიდან. მეტი ზეწოლა რაღა უნდა იყოს. როცა ჩვენი მთავარი პარტნიორი ჩვენთვის არის აღქმული როგორც პოლიტიკური არბიტრი, და ჩვენს დასმულ კითხვებს, რომელიც ეხება ქვეყნის უსაფრთხოებას, რომ ის ემიჯნება თუ არა ომის რიტორიკას და ის არათუ ემიჯნება, არამედ ირიბი პასუხებით და ზოგჯერ პასუხგაუცემლობით პრაქტიკულად ხარს უჭერს ასეთ რიტორიკას, რა თქმა უნდა, ეს არის საფრთხის შემცველი. 19 აპრილის შეთანხმება, იზოლებით გამოყვანა ასე ვთქვათ იმ კრიმინალების, რომელიც მთლიანად მონაწილეობდა საელჩოები და სხვადასხვა ასე ვთქვათ შუამავალი ადამიანები, ეს ყველაფერი გამოვიტანეთ სადარაჯოზე, რომ იცოდეს ჩვენმა საზოგადოებამ თუ რა ბრძოლები გადაგვხდა. საზოგადოებრივი მოძრაობა ხალხის ძალის წამოყენებულ ბრალდებებს სიცრუეს უწოდებს ოპოზიცია. ამბობენ, რომ დეპუტატების მხრიდან მათი მისამართით წაყენებული ბრალდებები არასახელმწიფოებრივი და ანტიდასავლურია. მეტიც, ოპოზიციის ნაწილი მიიჩნევს, რომ მართველი პარტიის რიგებიდან გასული წევრების განცხადებები საფრთხეს უქმნის საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიულ პარტნიორობას. ეს არის ანტიამერიკული ისტერია, ისეთი, რომელიც არ ხდება არც ბელორუსში და არც რუსეთში. Თუ რამე შეიძლებოდა დააბრალო სახელმწიფოს, ყველაფერში ბრალდებენ, მათ შორის ომის დაწყების სურვილში და დანგრევის სურვილში, ხელისუფლების დამხობის სურვილში. ჩვენი ქვეყნის ყველაზე მძლავრ პარტნიორს, როგორც არის აშშ, თავს ესხმის ხელისუფლება და მათგან ვითომ წამოსული 4 დეპუტატი, რომელსაც თვითონ სამბობენ, რომ ისინი არ არიან წამოსული ქართულოცნებიდან რეალურად. მართველმა პარტიამ დღეს წერილის შინაარსზე საუბარი არის სურვა. ქართულოცნებაში ამბობენ, რომ მათი გზავნილი უცვლელია, შტატების საქართველოს სტრატეგიული პარტნიორია და ეს ურთიერთობები ყოველწლიურად ღრმავდება. ჩვენ როგორც აქამდე ეხლაც არ ვაპირებთ ღიად კონკრეტულ საკითხებზე მსჯელობას. Აქ არის მძიმე და რთული საკითხები დასმული, რომელიც ასევე ეხება ქართული ოცნების გუნდს და შესაბამისად ჩვენ გუნდში ვთამაშობთ პირველ რიგში ამ საკითხებზე. ამერიკის შეერთებული შტატები მართლაც ყველაზე ძლიერი და ყველაზე ეფექტური მხარდაჭერია. ამერიკის შეერთებულ შტატებსაც ასეთი ერთგული დასაყრდენი პარტნიორი და მეგობარი, როგორც საქართველოა, რეგიონში, სულ მცირე რეგიონში არ აყავს. საკმაოდ მაღალი იყო და არის ჩართულობა ჩვენი უცხოელი პარტნიორებისა ჩვენი ქვეყნის პოლიტიკურ ცხოვრებაში.
მათი პოზიცია იმისათვის, რომ ქვეყანაში ვითარება იყოს სტაბილური და რევოლუციური სცენარების განვითარებას არ მიეცეს საშუალება, მათი პოზიცია ამ კუთხით არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვფიქრობ, რომ მათი ძალისხმევა სწორედ იქითკენ უნდა იყოს მიმართული, რომ ქვეყანაში არ რჩებოდეს სპეკულაციის საშუალება რაიმე რევოლუციური სცენარების განხორციელებას. Ცელი წერილი ბრალდებებით და კონკრეტული ადრესატებით ქართული ოცნებიდან წასული დეპუტატები ამბობენ, რომ ამერიკის საელჩოს მიმართ ბრალდებები დამატებითი მტკიცებულებებით კიდევ არსებობს. ამიტომ არ არის გამორიცხული ხალხის ძალის სახელით სექტემბერში კიდევ ერთი წერილი ვიხილოთ. Სახელისუფლებო პარტია ნაციონალურ მოძრაობას პოლიტიკურ პლაგიატში ადანაშაულებს. ქართულ ოცნებაში განმარტავენ, რომ ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში ოპოზიციურ პარტიას მართველი გუნდის წინააღმდეგ ერთი გზავნილი აქვს: უსამშობლო. Umbralosobis liderebma oponentebs kartuli otsnebis tavshdomaris ganchadeba sheakhsenes, rodesats Irakli Gobakhidze natsionaluri mozdraobis shesakheb ganatskhada, rom es aris omisa da galatis partia, mati tsevrebi ki usamshoblo adamianebi. Naționalurii mozdraoba politicur plagiatchi amkhiles Saakashvilis partiam kartul otsnebas politicuri fraza mopara usamshoblo partia shepaseba romelits otsnebis tavmjdomarem naționalur mozdraobas erti tslis cin darkva erti tslis shemdeg natsionalebma kartuli otsnebistvis moparuli frazis isev otsnebaze morgebas tsades zalyan სწორად დაარქვა ირაკლი კობახიძემ რეალური სახელი ნაციონალურ მოძრაობას, როდესაც მათ უსამშობლო ადამიანების პარტია უწოდა. ამიტომ მოხვდათ ძალიან მტკივნეულად და მართლაც ღალატისა და ომის პარტია სხვანაირად ვერ შექმნით უსამშობლო ადამიანებით არ დააკომპლექტე და ისიც კომფაქტია ჩვენი საზოგადოებისთვის, რომ ეს ადამიანები ყოველდღიურად ცდილობენ, რომ ებრძოლონ არა კონკრეტულად ქართულ ოცნებას, არამედ ქართულ სახელმწიფოს. უსამშობლო ხელისუფლება. Ნაციონალური მოძრაობის ლიდერების მხრიდან პოლიტიკური პლაგიატის ახსნა განმარტება პარტიის თავმჯდომარემ ფეისბუქით სცადა. ნიკა მელია მოკლე წერილში იმის ახსნასაც ცდილობს, რას ნიშნავს სიტყვა უსამშობლო ქართულ ენაში. Ratom vezahit usamshobloebs, imitom rom tavad gaaketes es archevani, rotsa uari tkves samshobloze da kolaboratsiashi shevidnen okupanttan, rotsa iktsnen mtris iaragat sakutari samshoblos tsinaaghmdeg, visats chven usamshoblos vezahit, qola zarbazani am tris khelshi momartuli sakutari kveqnis tsinaaghmdeg, Putinis mezarbazneebi ki ararian, tavad arian Putinis zarbazneebi. Pufi mezarbazans miuzodebdes, chota ukherkhulia, amitom jer gaerqios is savardzelia garnituria Pufi Ქართული ოცნებისთვის ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური პლაგიატის სიურპრიზი არ ყოფილა. მართლ გუნდში ირაკლი კობახიძისთვის მოპარული პოლიტიკური ალეგორია იმას ნიშნავს, რომ პარტიაში დავალებების გამცემებს პიარსლა ჩაუვარდათ და ისრების გადატანის პოლიტიკა ვერ შედგა. Მათთვის სახელმწიფოს ინტერესი არაფერს ნიშნავს, მათ არა აქვთ სამშობლოს განცდა და შესაბამისად ის რაც მათ მიიღეს მოცემულობა და სხვათა შორის არ გაუპროტესტებიათ, ეხლა ცდილობენ რომ ამ პიარული ხრიკით ვითომ აქეთ სურს ისრის გადმოტანა და საქმე მეტყველებს თითოეული პარტიის შედეგებზე. Როგორც ჩვენ სახელმწიფოზე გადაბრალებით რაღაც ცდილობენ რომ აირიდონ ამ შემთხვევაში ასეთი იარლების სამართლიანად მიწებება. ბუნებრივია რომ ისინი იმსახურებენ რა თქმა უნდა შეფასებას, რომ არიან მართლაც უსამშობლოები. Ხალხი რომლისთვისაც პრიორიტეტ საქართველოს ინტერესი არ წარმოადგენს და ეს საქმით დაუმტკიცებიათ საუბედუროდ. 27 ოქტომბერი 2021 წელი. 27 ოქტომბერს ჩვენ კიდევ ერთხელ უნდა გავაკეთოთ სწორი არჩევანი უსამშობლობასა და ქვეყნის სიყვარულ შორის, ძალადობასა და თავისუფლებას შორის. ისევ 2021 წელი. ესენი არიან უსამშობლო ხალხი. ესენი არიან ხალხი, რომლებსაც არ უყვართ საკუთარი სამშობლო. ეს უკვე 2022 წლის ივლისია. უსამშობლო ადამიანებს უნდა ჩაბარდეთ ქვეყანა, ხო? ამ განცხადებიდან ერთ თვეში, აგვისტოს ომის წლისთავზე, ნაციონალური მოძრაობის საგანგებო ბრიფინგზე ნიკა მელიამ ირაკლი კობახიძის პოლიტიკური ფრაზა ჯერ საკუთარ გამოსვლას მოარგო. უსამშობლო კოლაბორაციონისტების პარტიამ. შემდეგ კი პარტიის მთავარ ეგრეთ წოდებულ მესიჯ ბოქსად აქცია. დღეს 12 აგვისტოს დიდგორბა აღინიშნება. დიდგორის ველზე სახალხო ზეიმი პრემიერისა და თავდაცვის მინისტრის მისალმებით გაიხსნა. თეატრალიზებული წარმოდგენა, ქორეოგრაფიული და სპორტული პროგრამები. დიდგორის ველზე საზეიმო ღონისძიებები დილიდან იმართებოდა. დღესასწაულთან დაკავშირებით საველე სწავლებაც ჩატარდა.
9-1 წელი გამარჯვებიდან სახალხო დღესასწაული დიდგორობა ტრადიციულად 12 აგვისტოს აღინიშნება. ღონისძიება სწორედ იმ ველზე იმართება, სადაც მე-12 საუკუნეში საქართველოს ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ბრძოლა მოხდა. დიდგორობის დღესასწაულს საქართველოს პრემიერი და თავდაცვის მინისტრი ესწრებოდნენ, სადაც სიტყვით გამოსვლისას მათ ამ დღის უდიდეს მნიშვნელობაზე გაამახვილეს ყურადღება. მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენს მომავალთაობას, განსაკუთრებით ჩვენს შვილებს. Ახალგაზრდებს, რომ ეს იყო სწორედ ეროვნული ქრისტიანული ღირებულებების გამარჯვების დღე, რომელსაც ეფუძნება ჩვენი კულტურა, ისტორია და ჩვენი ქვეყნის ტრადიციები. Და სწორედ რომ ეს ღირებულებები გვიმაგრებს ზურგს დღესაც. საქართველოს ტერიტორიები ისევ ოკუპირებულია და ისევ ყავს მტრები, რომლებიც ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ქვეყანაში არეულობა გამოიწვიო. დღეს ჩვენი მიზანია წარსულისა და თანამედროვე მიდგომების გათვალისწინებით გავატაროთ გონიერი პოლიტიკა. როგორც დიდგორის ბრძოლამ დაგვანახა, ძლიერი ჯარი, ძლიერი სახელმწიფო საფუძველია. დიდგორის ველზე ამ დღის აღსანიშნავად სხვადასხვა კულტურული, სპორტული და საზეიმო ღონისძიება მოეწყო. მუსიკალური, თეატრალური და ქორეოგრაფიული ნომრებით ანსამბლებმა და დასებმა ისტორიული ეპიზოდები გააცოცხლეს. სახალხო დღესასწაულს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დღევანდელი დღეს ნამდვილად სიმბოლოა გამარჯვების, მშვიდობის და იმედის მომცემია ჩვენი ქვეყნისთვის. ყვალინდელი დღეც ასეთი იქნება და ყოველთვის სიკეთე იზეიმებს ბოროტებაზე. გილოცავთ დიდგორობას. ისევე როგორც 9 საუკუნის წინ საქართველო მოიპოვა მშვიდობა და გამთლიანება, დღევანდელი დღის გადმოსახედიდან და მნიშვნელობიდან გამომდინარე უსურვებს საქართველოს ასევე მხოლოდ და მხოლოდ გამარჯვებებს და მშვიდობას. დღეს არის ძლევაის საკვირველი, დღეს არის დიდგორის გამარჯვების დღესასწაული. დღეს ის დღე არის, როცა საქართველო და ქართულმა გენმა, ქართულმა სულმა დაიმკვიდრა თავისი უძლეველი სახელი, სტატუსი ამ რეგიონში. დიდგორის ველზე შეკრებილ საზოგადოებას ორგანიზატორებმა სპორტული პროგრამაც შესთავაზეს. გარდა ამისა გაიმართა ქართული რეწვისა და ხელოვნების ნიმუშების გამოფენა გაყიდვა. წარმოდგენილი იყო ტრადიციული სამოსი და კულინარია. მნიშვნელოვანი ისტორიული დღე არის, ძალიან დატვირთულია ეს დღე ემოციურად ჩემთვის და მეტნიერი ვარ, რომ დღეს აქ ამ ღონისძიების მონაწილე გავხდი. ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს მარნეულში არსებული სათემო განათლების ცენტრში დამზადებული ხერნაკეთი ნივთები. წარმოვადგენ კასპს, ქალაქ კასპს, კასპის მხარეს, ქართლს. წარმოვადგენ ჩემს მოყვანილ, ჩემს ვენახებში საუკეთესო თავკვეს და ჩინურს, ვინოს რომელსაც მე ვაწარმოებ თვითონ სახლის პირობებში, მარანი მაქვს. ყველას ულოცავ დღევანდელ დღეს, სრულიად საქართველოს აი ამ მნიშვნელოვან დღეს, მნიშვნელოვან ადგილზე. ძალიან მიხარია, რომ მე ამ ადგილზე ვარ და ვიღებ მონაწილეობას ჩემი პროდუქციით. დიდგორობის დღესასწაულთან დაკავშირებით სპეციალური ოპერაციების დეპარტამენტის საველესწავლებაც გაიმართა, რომელსაც სუსის უფროსი დიპლომატიურ კორპუსთან ერთად ესწრებოდა. საწვრთნელი ოპერაციების მიზანი მძევლის გათავისუფლება და ტერორისტების მიერ ქიმიური და რადიაციული ნივთიერებების გავრცელების აღკვეთა იყო. სწავლება მიეძღვნა დიდგორობის დღესასწაულს, ჩაიარა ძალიან დიდი წარმატებით, დაიმსახურა როგორც ხელმძღვანელი რგოლის, ასევე მოწვეული სტუმრების მაღალი შეფასება. ეს არის ერთობლივად მომზადებული დანაყოფები, როგორც მოიერიშე, ისე გამნაღველი მიმართულების დანაყოფები. სწავლების მიზანი ტერორისტების მიერ აყვანილი მძევლების გათავისუფლება და რადიაციული ნივთიერების გავრცელების აღკვეთა იყო, რაც წარმატებით ჩაატარეს სპეციალური დანიშნულების ქვედანაყოფის თანამშრომლებმა. შესაბამისი ღონისძიებები ეტაპობრივად ტარდება სპეციალური დანიშნულების ბაზაზე, რაც ხელს უწყობს თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლებას. სტამბეჭდავი იყო ის, რაც ნახეთ. კარგია, რომ სახელმწიფოს ყავს ასეთი მომზადებული დანაყოფები და სწორედ ეს არის სახელმწიფოს ფუნქცია, რომ ნებისმიერი ვითარებისთვის, ნებისმიერი შემთხვევისთვის ეს რაღაც ქიმიური და რადიაციული საფრთხე იქნება, თუ ტერორიზმის საფრთხე იქნება, იყოს მზად. გარდა ამისა, სახალხო დღესასწაულთან დაკავშირებით დიდგორის ველზე საქართველოს თავდაცვის მინისტრმა სამი სამხედრო მოსამსახურე სპეციალური უწყებრივი მედლით დიდგორის ჯვრით დააჯილდოვა. საზღვარგარეთ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების პროექტებს საგარეო საქმეთა სამინისტრო დააფინანსებს. საგრანტო კონკურსში მონაწილეობა კი თავისუფალია. მიზანი ქართული დიასპორის ხელშეწყობა და საქართველოსა და უცხოეთში მცხოვრებ თანამშრომლებს შორის
კავშირების გაღმავება. Იყავიშენი ქვეყნის ახალგაზრდა ელჩი. Ეს იმ კონკურსის ერთ-ერთი მიმართულებაა, რომელსაც საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო დიასპორული ინიციატივების მხარდაჭერისა და უცხოეთში მცხოვრები საქართველოს მოქალაქეების წახალისების მიზნით მართავს. Საგრანტო პროგრამა 2022 წელს უკვე მეოთხედ ჩატარდა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენი მთავრობისთვის, საგარეო საქმეთა სამინისტროსთვის, ჩვენ დიასპორასთან ჭიდრო ახლობლობითი ერთობა. Სწორედ ამ სახელმწიფო პოლიტიკის ერთ-ერთი ნაწილი არის ჩვენი სამინისტროს ასე ვთქვათ სხვადასხვა პროგრამები, რომლითაც ჩვენ ვცდილობთ ჩვენს ერთეულ დიასპორელებს დავეხმაროთ მათ აქტიობების შედეგიანად და წარმატებით განხორციელებაში. Ქართული კულტურის პოპულარიზაცია, ქვეყნის ევროპული ინტეგრაციის და ეროვნული ინტერესების მხარდაჭერა, ეროვნული იდენტობისა და კულტურული თვითმყოფადობის შენარჩუნება. Ეს არის მიზანი, რომელსაც საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ ჩატარებული კონკურსი ემსახურება. საერთაშორისო დიასპორის პროგრამას საპარლამენტო უმრავლესობის წარმომადგენლებიც მიესალმებიან. Ამბობენ, რომ უცხოეთში მცხოვრები ქართველების მხარდაჭერა მნიშვნელოვანია, რათა ქვეყანა საერთაშორისო ასპარეზზე ღირსეულად იყოს წარმოდგენილი. Იყო ახალგაზრდა ელჩების დაჯილდოება დანიშნა ასე ვთქვათ და იყო გამოვლენილი საუკეთესო ფოლკლორული ანსამბლები, რომელიც ქართულ საქმეს აკეთებენ ამა თუ იმ ქვეყანაში და საინტერესო ღონისძიება იყო, ძალიან ბევრი ახალგაზრდა ისასალმებელია და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ხარდაჭერა ექნება მუდმივი. ქართული სახელმწიფოს დამოკიდებულება და კავშირი საკუთარ დიასპორასთან აი ამ ოთხი სიტყვით არის გამოხატული, რომელიც ჩვენ ზურგს უკან არის სლოგანის სახით: ძლიერი საქართველო, ძლიერი დიასპორა და პირიქით. ჩვენ ვხედავთ ძალიან დიდ შესაძლებლობებს ჩვენ დიასპორას, ჩვენ ძალიან გვეიმედება ყველა თაობის დიასპორელი. Დიასპორული ინიციატივების მხარდაჭერის პროგრამის ფარგლებში გამოცხადებული კონკურსის შედეგად 71 პროექტიდან საკონკურსო კომისიის გადაწყვეტილებით 18-მა გაიმარჯვა. პროექტის მიმართ ინტერესი დღითიდღე იზრდება, რაზეც უცხოეთში მცხოვრების საზოგადოების აქტიურობა მიუთითებს. ჩვენ ამზადებთ უცხოეთში დაბადებული ქართველთა სამი თაობა მივიღეთ ეს ჯილდო და ძალიან მადლიერების გზნობით მინდა აღნიშნოთ, რომ ჩვენი მზერა მომავლისკენ უფრო დიდი ენთუზიაზმით არის განშოლული. ჩვენი პროექტი მოიცავს ქართული კულტურის რეკლამას საზღვარგარეთ. შეიქმნება ორი ქართული ხელნაწერი, რომელიც შემდეგ გადაეცემა ბრიტანეთის ბიბლიოთეკას, ამით გამდიდრდება ქართული კატალოგი. საგარეო საქმეთა სამინისტრო უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების პროექტში ჩართვისა და მათი როლის გაზრდის მიზნით საგრანტო პროგრამებს სამომავლოდაც გააგრძელებს. COVID-19-ის მართვის პროცესში ჩართულ რამდენიმე კლინიკას სოლიდური ჯარიმა დაეკისრა. საუბარია ათობით ათას ლარზე, რომლის გადახდაც სამედიცინო დაწესებულებებს ფინანსური დარღვევების გამო მოუწევთ. საქმე ეხება სახელმწიფოს მიერ გამოყოფილი დანამატის არამიზნობრივ ხარჯოს, რომელიც მეტ პერსონალისთვის იყო განკუთვნილი. ადმინისტრაციული წარმოება უკვე დაწყებულია. Დაჯარიმებული კლინიკების უმეტესობა დღეს უარყოფს, რომ მათ ფინანსური დარღვევები აღმოუჩინეს. მეტიც, ზოგიერთი მათგანისთვის ამ სიაში ყოფნა სიურპრიზიც აღმოჩნდა. სავარაუდოდ თავის მართლების გზა რეპუტაციის გადასარჩენად აირჩიეს. თუმცა თავადაც კარგად იციან, რატომ შევიდა სამედიცინო დაწესებულებებში შრომის ინსპექცია. ცნობილია, რომ 14-ვე კლინიკის შემთხვევაში დაწერილია საჯარიმო ოქმი. საქმე ეხება COVID-19-ის მართვაში ჩართული ექიმებისთვის სახელმწიფოს მიერ გამოყოფილ დანამატს, რომელიც როგორც ირკვევა ადრესატამდე არ მისულა. შრომის ინსპექციიდან გამოთხოვილ დოკუმენტში ჯო ჰოსპიტალსის მარნეულის კლინიკაც მოხვდა. მარნეულის კლინიკაში ისე როგორც დანარჩენ 9 პლუს 9 ლოკაციაზე, ხო, არათუ ის თანხები განაწილდა, რაც სახელმწიფოს მხრიდან იყო გამოყოფილი, არამედ პლუს დამატებითაც გაიცა საკმაოდ მნიშვნელოვანი მატერიალური ოდენობის თანხები. საბოლოო ჯამში ამ სიაში რაც ჩემთვის და გასაკვირად აღმოჩნდით ისე, რომ დღეს რეალურად ვერ ხვდებით. ჯარიმა კონკრეტული კორაიმე დარღვევის შესახებ ჩვენ ამ ნაწილში არ გვაქვს. ჯო ჰოსპიტალსისგან განსხვავებით, პინეოს სამედიცინო დირექტორი ადასტურებს, რომ შრომის ინსპექციამ კლინიკას ჯარიმა ნამდვილად დააკისრა. თუმცა ინფორმაციას თითქოს მეტ პერსონალს დანამატები არ ჩაირიცხა, დავით ლოლაძე უარყოფს. მისი განმარტებით საქმე ეხება ანგარიშსწორების ვადების აცდენას, რამაც გაუგებრობა გამოიწვია. იქვე აცხადებს, რომ დაწყებულია ზოგიერთი თანამშრომლისთვის დანაკლისი სანაზღაურებაც.
საკითხი არ უნდა იქნას ისე განხილული, რომ კლინიკებს სამინისტრომ ჩაურიცხა ფული და ეს ფული ვინმე მაიღო და ჯიბეში ჩაიდო და საწყალი პერსონალი დატოვა ანაზღაურების გარეშე. ეს ასე არ ყოფილა. პერსონალმა რა ნაწილიც ვერ მიიღო და დანაკლისი აქვს, ამის დათვა მიმდინარეობს. ამაზე ძალიან კაფიო რეკომენდაციები მისცა კლინიკას შრომის ინსპექციამ. ამის შესაბამისად ამ საათობრივი დანამატის წესის მიხედვით მოხდება დათვა და ვისაც დანაკლისი აქვს, ეს თანხა გაუსწორდება. Finansul sancțiilor gădăurcea Tbilisi-s Republicului საავადმყოფო დასაქმებულთა შრომითი უფლებების შრომის ინსპექციამ აქაც შეისწავლა. Პირველი შესვლისას კლინიკის მენეჯმენტს გარკვეული მითითებები მისცეს, რომელზეც რეაგირება, როგორც თავად სამედიცინო დაწესებულების წარმომადგენელი ამბობს, უმოკლეს ვადებში მოხდა. Დაიდო შესაბამისი დასკვნა, სადაც დეტალურად იყო გაწერილი რეკომენდაციები, რომელიც კლინიკის ხელმძღვანელობამ adecvaturat, მყისიერად მოახდინა რეაგირება და მინდა გითხრათ, რომ დღეს დღემდე არნიშნული პრობლემები აღარ არსებობს. ბექა ფერაძის უწყებამ ჯამში 127 COVID კლინიკის ორწლიანი ფინანსური საქმიანობა შეისწავლა. დადგინდა, რომ პანდემიის პერიოდში სამედიცინო პერსონალისთვის განკუთვნილი დანამატი 90 COVID კლინიკაში არ გაცემულა. ხელმეორედ შემოწმების შედეგად გაირკვა, რომ თანამშრომლების წინაშე არსებული ვალდებულება მხოლოდ 76-მა დაწესებულებამ შეასრულა. ფინანსური დარღვევების საქმეზე ადმინისტრაციული წარმოებაა დაწყებული. Სახელმწიფო დისკრეციული ხელმოსლების ფარგლებში შრომის ინსპექცია არაფულადი ჯარიმის, არამედ გაფრთხილების და გონივრული ვადის მიცემით წავიდა, რომ მომხდარიყო სახელფასო ანაზღაურების გაცემა. მესამე შემთხვევაში, როდესაც კვლავ განმოხორციელებთ ჩვენ რეინსპექტირება და კვლავ დაგვდგა დავალიანების არ გაცემა, ჩვენ უკვე გამოვიტანებთ საჯარიმო სანქცია. Pacientების მართვისა და მედპერსონალის საათობრივი ანაზღაურებისთვის დანამატები კლინიკებს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ჩაერიცხათ. გამოყოფილი თანხის ოდენობა ჯამში რამდენიმე მილიონ ლარში ადგენს. Socialurat dauțuelii mokalakhevi sazogadoeuri samushaoebze dasakmebis mashtabuli programa gzeldeba proekti premier-ministris iniciativit 1 mars daiqo da am droistvis 20000-de adamiania dasakmebuli, madgan 1000-de khelshekruleba soplis meuneobis saministro saagentoebshi gaaprumebuli. Dasakmebulta samushao protses jandatvisa da garemozdatvis ministrebi gaizne. Zestaponshi eronul satqeo saagentoshi samushao adgili kidev 37 adamianistvis gamoiqo. Isini socialurat dauzvali mokhalakheebi arian, romeltats dasakmebashi sakhelmtsipo daekhmara. Programis beneficiarebisatvis sul 790 samushao adgilia gansazghruli. Qas sami tsiretslovani shvili, romeltsats zrdi marto. Nishnelovania, rom ar karkav socialur shemtseobas. Am programit var dasakmebuli. Eronulma satqeo saagentom 233 beneficiari daasakma. Aseve motkhonis shesabamisat tslis bolomde davasakmeb daakhloebit 200 adamians. Socialurat dauzvali pirebi sakhelmtsipo programis meshoobit Sursatis eronul saagentoshits dasakmdnen. Isini aziur pharosanastan brzolis programashi chaertnen, romelits mavnebli satsinaagmdego kompleksuri ghonisiebebis gatarebas ithvalisწინებს. Sursatis eronul saagentoshi programis beneficiarebisatvis sul 532 samushao adgilia gansazghruli. Dgheisatvis ki 464 socialurat dauzvali piri ukve dasakmebulia. Dausakmdi pirvelat chorebashi ofitsialurat da ეგარად კარგი საქმეა, იმიტომ რომ ადამიანებს ვეხმარებით, არ გაუნადგურდეთ მომავალი და შემდგომში რო არ გქონდა დიდი დანაკარგები. Თითოეული სოფლის დონეზე ახდენენ ფაროსანის იდენტიფიცირებას, ხდება მონაცემების ეს ფოტო გადაღება, შემდეგ ეს ყველაფერი იგზავნება შტაბში. Ministrul cabinetis წევრები იმერეთში ვიზიტისას აჯამედის აღკვეთილშიც იმყოფებოდნენ. Ministrები დაცული ტერიტორიების სააგენტოში დასაქმებულ პირებს შეხვდნენ და მათ საქმიანობასა და სამუშაო გარემოს გაეცნენ. Აღსანიშნავია, რომ დაცული ტერიტორიების სააგენტოში დღეისათვის 154 სოციალურად დაუცველი პირია დასაქმებული. Წლის ბოლომდე კი დამატებით 421 ადამიანის დასაქმება იგეგმება. Ჩვენს მოქალაქეებს გაუჩნდათ შესაძლებლობა, რომ დასაქმდნენ, ქონდეთ დამატებითი შემოსავალი, ასევე ქონდეთ ის სარგებელი, რასაც იღებდნენ სოციალურად დაუცველი სტატუსიდან გამომდინარე. Ჩვენ მოქალაქეებს შევთავაზეთ დაახლოებით 2200-მდე სამუშაო ადგილი, საიდანაც დღეს მდგომარეობით 1000-მდე დასაქმებული პირი გვყავს უკვე. სახელმწიფოს აქვს კიდევ დიდი რესურსი, რომ დაასაქმოს მსგავსი მიმართულებით ჩვენი თანამოქალაქეები და მოუწოდებ მათ, რომ კიდევ უფრო მეტად აქტიურები იყვნენ. Მათ დასაქმებით შესაძლებლობა გვაქვს უფრო უკეთესად დავიცვათ საქართველოს უნიკალური ბუნება და ასევე გამოიმჯობესოთ ვიზიტორთა მომსახურების ხარისხი.
Socialura Dautzuale Pirebi, Sazogadu Ebrev Samushau Ebze, Desakmebis Mashtaburi Programa Premier Ministris Iniciativit. 1 Mart Staitzgo da Androis Monatsamebit Ukve 20.000-de Adamiania Desakmebuli. Akhsanishnavia Rom Sazogadu Ebrevi Samushau Iset Sakmianobos Gulisqmobs, Romlis Shesrolebats Nebismieri Kvalifikatsiis Mkone Pir Sheuzlia. Programis Beneficiars 4 Tslis Ganmavlobashi Socialura Dautzuali Statusi Garantirebulad Sheunarchundeba. Vargetivis mesame masivis meteormete corpusis mosakhleoba evakuirebulia mati saqopatskhorebo niutebi usaptkhoebis tsesebis datsvis chesabamisi samsakhurebis dakhmarebit gamutanilia mzime mdgomareobashi mqopi avareuli korpusi ki dasrilia akhla meria mosakhleobastan individual molaparakebebs martavs rata ganakhlebis programis parglebshi dzveli korpusi akhlit chanatsves Chișe tchorobdit, magram gușendeli. Dridan zalean uaresi, zliv zravici tchoreba arșele budac corpusit. 30-მდე ოჯახის მსგავსად მურადიანების ოჯახმა ბინა გუშინ ღამი დატოვა. გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც კორპუსის საყრდენი კედელი დაიბზარა, ხოლო პირველი სართულის ფასადი ნაწილობრივ ჩამოინგრა და ბუნებრივი აირის მილი დააზიანა. ძალიან ავარიული კორპუსია, საშიშია და იქ ცხოვრება. Da, vici, როგორ გითხრათ, რა გადავჭით, როგორც ამბობენ, წუხელ, ჩემ სახლში ვარ, მდგომარეობაში კედელი გაშორებულია, ინგრევა ნაწილი, რა ვიცი, ძალიან ცუდი მდგომარეობა არის. Პირადად ჩემ ბინაში კედლებია უკვე ძალიან გადიდებული რა. Და ის არის, რა ქვია, 4-5 ბავშვით უკვე ნამდვილად პრობლემა ცხოვრება. Корпусის სრული ევაკუაცია თითქმის 2 წლიანი მოლაპარაკებების შემდეგ დასრულდა. Პირველადი მოკვლევის თანახმად საცხოვრებელს დაზიანების 4 ხარისხი მიენიჭა და დადგინდა, რომ კორპუსი სიცოცხლისთვის საფრთხის შემცველია. გამგეობამ ოჯახების ნაწილი სასტუმროში გადაანაწილა. ბინების მოძიების შემდეგ მათ ქირით უზრუნველყოფენ. Მოხდა სადარბაზოს დაძვრა, რამდენიმე ზიდი კედლის ჩამოშლა. შესაბამისად ჩვენი IP ლაბორატორიის მიერ იქნა აღნიშნული საკითხი შესავლილი და გაცხადდა, რომ იყოს სიცოცხლის სახიფათო და საფრთხის შემცველი. Მოხდა ოჯახების გამოსახლება, შესაბამისად ყველა კომუნიკაცია გათიშული არის. 56 ადამიანი ამ ეტაპისთვის არის სასტუმროში გადაყვანილი, ვინც გამოთქვა სურვილი, ზოგი ნათესავთან ათენებს. ჩვენი მხრიდან ამ ეტაპისთვის მიმდინარეობს ბინების მოძიება მათი მხრიდანაც და მოხდება ყველასის სრულად ბინის კინით უზრუნველყოფა. Თბილისის მერია მაღალი კატეგორიის ავარიულ შენობებს ახლით ჩაანაცვლებს. Როგორც სამგორის რაიონის მაჟორიტარი განმარტავს, პროგრამის ფარგლებში 6 კორპუსის პროექტირება უახლოეს მომავალში დაიწყება. მოლაპარაკებების შემდეგ კი პროექტს კიდევ 10-მდე კორპუსი დაემატება. Გუშინდელმა დღემაც განახა, რომ ავარიული კორპუსების პრობლემა თბილისში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და აქტუალური არის და შესაბამისად ჩვენი ქმედებებიც იქნება პროაქტიული და შევეცდებით, რომ რაც შეიძლება მალე დაიწყოს ამ პროგრამამ მუშაობა. Რამოდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს ამ კუთხით საქმიანობა. ეს არის როგორც მერიის მხრიდან განსახორციელებელი მშენებლობები, ასევე ჩვენ მზად ვართ, რომ იქ სადაც ურბანული გარემო ამის შესაძლებლობას იძლევა, კერძო ინვესტორებსაც, კერძო ინიციატივებსაც მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ. Თბილისის მერია მე-12 კორპუსის მცხოვრებლებთან აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებს. Იმ შემთხვევაში, თუ ოჯახები ავარიული სახლების ჩანაცვლების პროგრამაში მონაწილეობაზე თანხმობას განაცხადებენ, ვარგეთილში მერვე მიკრორაიონის მე-12 კორპუსი ახლით ჩანაცვლდება. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. Reclamă și unde clopir da prieteni și brunze. Aceară și turismi s-a adgenit sub precedentul maționebelii de afixir. Da, statistica aceară și turismi s-a departament maga auțelă. Opțiile urmează în ce viitor. Iată, schrame țăltă în ședare. Bit turiste vis raude în bam nici nălu unat gaizar. Da, sula dar s-a adgenit și da vizite vis neacadebiț. Patum și s-a stumroie bis daturi tuluba as procent scolul region și Otchmutstat procent s-a remateba. La ce echeba s-ar tăcea rezo sahairo reisep s-a gustos ganmaluba și batumis mimartulebit otchazemeti prenea adagit mili. Turistabis gazardili raodenoba qualaze metad Batumshi igrznoba. Sanapiro zoli gantavsebisa da qvebis obyektebis srulad aris datvirtuli. Zqvispira khalaks estubnen araerti kveqnidan. Khold ivlishi Batumis aeroportchi 12 kveqnis 360 reisi shesrulda. Statistikuri monatsembebit aqarashi turizmis aghdgenis dinamika sofliyo turizmis organizatsiis molodins ustsrebs. 2019 წელთან შედარებით სამივე საზღვრის გადმოკვეთის მონაცემებით ისრაელიდან სტუმართა რაოდენობა 15-ით, ლატვიიდან კი 148%-ით გაიზარდა. ჩამონათოლშია ყაზახეთი, საუდის არაბეთი და არაბთა გაერთიანებული საამიროები.
Me Turketidan var, Batumshi pirvelat shamovedi da zalyan momtson sakauroba. Mogvenebit vapireb khalakis nakhvas zalyan ma interesebs. Bevri kargi msmenia Batumze da minda rom qolaperi vnakho. Chun Batumshi chamosla varchit, radgan ksmenia rom sakartvelo lamazi da usaptqo kveqana. Sezonits kargia dasvenebis qola piroba. Zalyan mogtson sakauroba, buneba garemo khalkhi. Akaurebi mshvidi da kargi khalkhia, romlebits gantkpulni arian stumartmoqareobit. Me Dubaidan chamovedi, chemi ojakhi ki didi Britanitidan. Pirvelad var Batumshi, mshveniere amindia da zalyan kargat visvenebt. Მონაცემები, რომ პანდემიამდელ პერიოდს უბრუნდება შესამჩნევია კერძო სექტორისთვისაც. Მათი თქმით, ტურისტების ნაკადი ზრდა სწორმა საინფორმაციო კამპანიამ და საერთაშორისო ავიარეისებმა განაპირობა. Ამბობენ, რომ სტუმართა რიცხვის მატებასთან ერთად იზრდება მოთხოვნა მომსახურებაზეც. Ძალიან დიდი ხანია უკვე მიხვდა დამსვენებელი, რომ ბათუმი მხოლოდ ზღვა არ არის. ქალაქის ისტორია ინტერესებს, როგორც ძველი, ისევე ახალი ბათუმი. ჰედიდან დაწყებული მაღალმთიანი აჭარა, ისე ხულოთი დამთავრებული და აქედან უკვე მთელი საქართველო. დაახლოებით 80%-იანი დატვირთულობა გვაქვს ახლა მიმდინარე პერიოდში დღეის მდგომარეობით სასტუმროში, თუმცა ამინდის მიხედვით არის ხოლმე ცვლილება ამ დატვირთულობის, აი ივლისი ცოტა ისეთი იყო ამინდებმა განაპირობა დატვირთულობა, მაგრამ საერთო ჯამში მაინც ვფიქრობ, რომ პანდემია ფონს ცხადია მიმდინარე წელი ჯობია. Მიზნობრივ ქვეყნებთან მუშაობას განაგზობს აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი. ბათუმი, როგორც ევროპის ფარული მარგალიტი, არაერთი წამყვანი მედია გამოცემის ყურადღების ქვეშ მოექცა. ევროპის პოპულარულმა სამოგზაურო პლატფორმამ კი ევროპულ მიმართულებებს შორის ბათუმს პირველი ადგილი მიანიჭა. Როგორც ქალაქში, ასევე მუნიციპალიტეტებში მუდმივად მიმდინარეობს ახალი ტურისტული პროდუქტების შექმნა. Მაგალითად, ქობულეთის მუნიციპალიტეტი წელს ვიზიტორებს ხვდება ახალი ბულვარით. Ამავდროულად, ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტში უკვე ეთნოსოფლის პროექტი აქტიურ ფაზაში შედის. Იგივე უნდა ითქვას, რომ როგორც შუახევის, ასევე ხულოს მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს ახალი ტურისტული პროდუქტების და ინფრასტრუქტურის მშენებლობა. Ტურისტული ნაკადები აღინიშნება როგორც მეზობელი ქვეყნებიდან, ასევე ყველა იმ სამიზნე ქვეყნიდან, სადაც ჩვენი ტურიზმის დეპარტამენტი შესაბამის ძალისხმევას ატარებს და ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ თითოეულმა ტურისტმა, თითოეულმა სტუმარმა თავიგზდოს შვიდად და რა თქმა უნდა ყველა ეს სერვისი მიეწოდებათ. ზღვისპირა ქალაქი ტურისტულ რუკაზე პოზიციებს იმყარებს. წელს ბათუმი კიდევ ერთხელ იბრძოლებს ტურიზმის ოსკარის პრესტიჟული ჯილდოს მოსაპოვებლად. პირველ ოქტომბერს ესპანეთში გაირკვევა, შეინარჩუნებს თუ არა ბათუმი ევროპის სწრაფად მზარდი ტურისტული მიმართულებების ტიტულს. Rusetă de Ucraina, Zaporojie, Satomurie, Electrosadguris, teritoria Z, Dartmobis, Ganhorțeleba și Ertmaneța Danașaulebe, am uitat reba și Sarta și Orice Organizație, Vișe și Obenrum, Birtului Obiecti Siahloves, Sabdulu Mukmedebe, Mașesa Zloa, Cernobilism, Zgausi, Catastrofa Gamoițuias. Საარტილერიო დარტყმების გამო ზაპოროჟიეს ელექტროსადგურზე წყალბადისა და რადიაქტიული ნივთიერებების გარჟონვის საფრთხე არსებობს. Უკრაინის ატომურმა კომპანიამ საგანგაშო განცხადება დღეს გაავრცელა. 12 აგვისტოს 11 საათის მდგომარეობით ზაპოროჟიეს ატომურ ელექტროსადგურზე რადიაციული და სახანძრო უსაფრთხოების დარღვევის რისკები არსებობს. განხორციელებული იერიშის შედეგად სადგურის ერთ-ერთ ენერგობლოკზე ავარიული დაცვის სისტემა ამუშავდა. 3-დან 1 ენერგობლოკი ახლა გათიშულია. Კიევი დასავლეთ საფრთხილებს, რომ ატომურ ობიექტზე უსაფრთხოება სათანადოდ არ კონტროლდება. ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგური მარტის შემდეგ რუსი სამხედროების ხელშია. Დიდია რადიაციის გავრცელების რისკი, ამიტომაც ზაპოროჟიედან მოსახლეობის ევაკუაციის გეგმაზე ვმუშაობთ. ეს ევროპაში უმსხვილესი ატომური ელექტროსადგურია და თუ რუსები აქ აგრესიულ ქმედებებს გააგრძელებენ, დიდია რისკი უპრეცედენტო მასშტაბის კატასტროფამდე მივიდეთ. Ევროპაში ყველაზე მსხვილი ატომური ელექტროსადგურის ტერიტორიის დაბომბვაში კიევი და მოსკოვი ერთმანეთს ადანაშაულებენ. რუსეთი უკრაინის ბრალდებებს აბსურდულს უწოდებს და კიევისგან ენერგოდარში პროვოკაციებს ელის. Ამის გამო მოსკოვის მოთხოვნით გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებოს სხდომა დაინიშნა. სხდომის დაწყებამდე გაეროს გენერალურმა მდივანმა ზაპოროჟიეს ატომური ელექტროსადგურის ტერიტორიის დემილიტარიზაცია მოითხოვა. Სადგურის დემილიტარიზაცია მას დაუცველს გახდის მათთვის, ვინც ატომურ ელექტროსადგურში შესვლას მოინდომებს. Როგორი იქნება მათი მიზნები და ამოცანები უცნობია. ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ პროვოკაციებს და ტერორისტულ აქტებს სადგურზე, რომელიც ჩვენ უნდა დავიცვათ. Თუ უკრაინის ძალების იერიშები გაგრძელდება, ევროპის კონტინენტზე მსხვილი რადიაციული კატასტროფა ნებისმიერ მომენტში შეიძლება მოხდეს. Საგანგებო სხდომაზე გამოსვლისას ატომური ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტოს ხელმძღვანელმა აღნიშნა, რომ ობიექტზე უსაფრთხოება დაცულია, თუმცა ვითარება ნებისმიერ მომენტში შეიძლება შეიცვალოს.
Obiectis garșemo, samhedro mokmedebebi unda șețlis, mat seriozuli ședegi șeizleba mohues. Amrtul bnel dros atomuri energii, saertașursu saagentos, misia unda igos dașuebuli, Zaporojies atomur electrosadgurze. Da savleti vitarebas Moscovis gangans khoebul chrilshi khedavs shtatebi da didi britaneti miichneven rom ertaderti vints birtvuli katastrofis saptxis riski shekmna rusetia orive kveqnis tsaromadgenelis tkmit Moskovs Ukrainashi parto mashtabiani omi rom ar tsamoeqo atomuri elektrosadguri sashtato rejimshi imushavebda gaeros tsevri qvela sakhmtsipo tanakhma rom obiektshi atomuri energetikis saertashoriso saagentos ekspertebi unda sheviden tumtsa chatardeba tu ara es inspektireba Ceruțnobia. Ceau zguis met-hut-mete jazz festivali Batumshi dghis gaixsneba. Mraval ferovani programit Chokburtis klubshi sami safestivalo dghe celsats gamorcheuli ikneba. Saiubileo Ceau zguis jazz festivali stumrebi soplioshi aghiarebuli varsklavebi arian. Qoveli dghis bolos jam sessionis festivalis ofitsialuri klubi Iveria Beach-i umasmintsebs. Oh, Batumi, it's so beautiful to be here. Georgia, we're looking forward to a funky night. This is the next movement. Ასეთი მუხტითა და განწყობით სავსე დასაწყისი აქვს წელს შავი ზღვის რიგით მე-15 ჯაზ ფესტივალს. პირველი საუნდჩეკის ხმა ბათუმის ჩოგბურთის კლუბში შვეიცარიული ტრიოს The Next Movement-ის შესრულებით გაისმა. დღეს გასაოცარი საღამო იქნება ბათუმში. ჩვენთან ერთად ფანკისა და სოულის მუსიკალურ ტალღებში იმოგზაურებთ. მოდით დღეს ყველამ ერთად დავივიწყოთ ის სუდი, რაც მსოფლიოში ხდება და გავერთოთ. Ასთან ერთად დღეს სცენა ჩეხურ ფიუჟენ კვინტეტს, ბორის ბენდ კომბინეიშენს დაეთმობა. ჩეხეთის ჯაზ სცენის ლიდერი ბენდი ერთადერთი არ იქნება, ვისაც დღეს ფესტივალის სტუმარი მოუსმენს. Ელს პირველად დღეს გამოვა ბენდი ბესეუს ფანკ ბენდი ოფსაიდი და ასევე ჩვენთვის ეს ძალიან სასიყარულოა. Რა თქმა უნდა, ბათუმისთვის ეს ფესტივალი არის უმნიშვნელოვანესი ყველა კუთხით, როგორც მსმენელის, როგორც ჩვეულებრივი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ერთგვარი ზეიმი არის მუსიკალური ამ ქალაქში და ნამდვილად აკლდა ეს ჩვენს ქალაქს, როდესაც იყო პანდემიის პერიოდი. ყოველთვის განსაკუთრებული მოლოდინია ამ ფესტივალისადმი, რადგან ზაფხულში ბათუმი წარმოუდგენელია შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის გარეშე. დარწმუნებული ვარ, როგორც ყოველთვის, ეს სამი დღე იქნება ძალიან დასამახსოვრებელი აქ მოსული ჩვენი ერთგული მსმენელისთვის. ბენდი, რომელმაც შეძლო კლასიკური ფანკისგან მომავლის მუსიკის შექმნა, უკვე 20 წელზე მეტი არსებობს. Სწორედ ახალი ფანკისა და სოულის რიტმებით დღეს Next Movement-ი პირველ საფესტივალო დღეს დახურავს. First time in Georgia. პირველად ვარ საქართველოში. აქ ყოფნა უკვე მოგწონს და სამივე კარგ განწყობაზე ვართ. ამიტომ დღევანდელი კონცერტი ნამდვილი ფანკ მუსიკალური ფეიერვერკი იქნება. For you Batumi. დიდხანს ვფიქრობდი, რა ჩამოგვეტანა ბათუმში. ერთად შევარჩიეთ განსაკუთრებული მუსიკალური ნომრები გასულ წელს გამოსული ალბომიდან. მხოლოდ თქვენთვის ჩამოვიტანეთ გამორჩეული ფანკისა და სოულის რიტმები შვეიცარიიდან. 13 აგვისტოს კი ბათუმი ფანკისა და R&B-ს მუსიკალურ ტალღაში გაეხვევა. ეს იქნება დაუვიწყარი მოგზაურობა 70-იანი წლების ჯგუფის ლეგენდარული Earth, Wind & Fire-ს მუსიკალურ თავგადასავალში. ბათუმის ჯაზ ფესტივალს Fire-ს 6 გრემის მფლობელი ლეგენდარული გიტარისტი ელ მაკეი თავის ბენდთან ერთად ესტუმრება. ყვალ საერთოდ ისტორიული დღე არის, იმიტომ რომ ელ მაკეის Earth, Wind & Fire ჩამოდის ბათუმში, პირდაპირი რეინკარნაცია იმ პირველი ჩვენ ჩემ თაობას რომ ახსოვს იმ ფაიასი ყველა თავისი ხიტით, იგივე ფორმატით, იგივე ხასიათით მუსიკალურით, იგივე ხალისით და გართობით, ამიტომ განსაკუთრებული დღე ხვალაც არის. 14 აგვისტოს შავი ზღვის ჯაზ ფესტივალს კენდი დალფერი თავის ბენდთან ერთად დახურავს. დალფერი თავისი საქსაფონის ხმით ასრულებდა და წერდა კომპოზიციებს ლეგენდარულ პინკ ფლოიდთან, პრინცთან, ბიონსესთან. შავი ზღვის ჯაზ ფესტივალის სამივე კონცერტი ჯემ სეიშენით გაგრძელდება. ახლა კი სპორტი. საქართველოს კალათბურთელთა ნაკრები ევროპის ჩემპიონატისთვის მზადებას განაგრძობს. ეროვნული გუნდი თბილისის სპორტის სასახლეში ისრაელის ნაკრებთან ამხანაგურ შეხვედრას მართავდა, რომელსაც ჩვენი კორესპონდენტი დავით კაპიტანოვი დაესწრო და ის ახლა პირდაპირ ეთერშია. დავით, მორჩა თუ არა თამაში და რა ანგარიშით?
Levan Sanam tamashi shesakheb visaubrebdet getqvit rom Tbilisi sportis sasakhleshi shekhodris shesvenebis dros saertashorisso federatsiis FIBA's proyektis trofi turis pargleshi Tbilisi chamotanili Eurobasket 2022 sachempiono tasis prezentatsia shedga. Rats shekheba shekhodra sakartvelosa da Israelis kaladburteltan nakrebi gundebis tamashi ramdenime tsutis tsin damtavrda 96-it 104 daumartsxdit samtsukharot chveni gundis shemadgelobas rats shekheba sauketeso tornike shengelia iqo 26 kulit Georgi Shermadinma da Duda Sanadzem ki shekhvedra shesabamisat 16 da 15 kulit daamtavres. Gansakutrebuli aghnishnis ghirsia titkmis 4 tsliani pauzis shemdeg eronul gunchi Sandro Mamukelashvilis tamashi, romlis angarisets 6 kula. Rats shekheba Israelis nakrebs mati viziti Tbilisi am shekhvedrit ar mtavrdeba, isini kartvel kaladburteltan kidev ert sakontrolo shekhvedras khval gamartaven, romelits rogorts mediistvis aseve komagebistvis dakhuruli ikneba da misi transkribebats ar shedgeba. Rats shekheba sakartvelos eronuli nakrebis gegmebsa da grafiks, romelits sakmaot gadatvirtulia, Israeltan tamashebis shemdeg chveni kveqnis gundi gaemgzavreba Saberdznetshi, Akropolisis tasse saasparezot, ris shemdegats ofitsialuri shekhvedrebis jerits dadgeba. Msoplios 2023 tslis chempionatis meore sakvalifikatsio etapze 24 agvistos Tbilisi arenaze sakartvelos eronuli gundi Niderlandis nakrebs umaspinzlebs. 3 dghis shemdeg ki 27 agvistos stumrat italielebtan itamashebs. Amis shemdeg ki zalian male daiqeba tslis mtavari sportuli moulena Eurobasket 2022 romlis erti jgupis shekhvedrebsats rogorc mogexsenebat Tbilisi arena umaspinzlebs. Pirveli turis shekhvedrashi sakartvelos eronuli gundi Belgiis nakrebs shekhvdeba da iseve rogorc jgupur etapze chveni kveqnis nakrebis titueuli shekhvedra es tamashits 21 saatze daiqeba. Didi madloba David, es David Kapitanovi iqo dghis qvela siakhles ki gaetsnobit imedinius jize megebshdobit kaigorzamdobit.